ძლიერი ქარისა და მაღალი ტემპერატურის გამო ხულოში ხანძრის კერების არეალი გაფართოვდა. შავნაბადის მთაზე მდგომარეობა გაუარესებულია. ადგილზე ხანძრის 4 ღია კერა ერთთან მიახლოება კი ვერ ხერხდება. ტერიტორია უკვე დაზვერა ვერტფრენმა, თუმცა ხანძრის ჩაქრობა ავიაციის დახმარებით ჯერჯერობით არ დაწყებულა. თაჯი ჩხიკვაძე დეტალებით. დაკომლიანება ტერიტორიაზე საკმაოდ ძლიერია, დღის მეორე ნახევრიდან ქარის სიმძლავრემ იმატა შესაბამისად ხანძრის არეალი გაზრდილია. ხანძრის მასშტაბებს ვეტრფენიდანაც აკვირდებიან, როგორც აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ განაცხადა, აუცილებელია ავიაციის ჩართვა და ის შავნაბადას მთაზე სავარაუდოდ დღესვე გამოჩნდება. ხანძრის 4 კერა ამ დროისთვის, 3 კერაზე უკვე მუშაობენ მეხანძრეები, მეტყევეები, ადგილობრივები და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. ისინი მხოლოდ ნიჩბებით ახერხებენ მუშაობას. რაც შეეხება მე-4 კერამდე, მათ მისვლა ვერ მოახერხეს რთული რელიეფის გამო და სწორედ იქ არის ყველაზე რთული ვითარება. სავარაუდოდ ხანძარი უკვე ხეებსაც მოედო. მეხანძრე მაშველები დღეს დილის 6-ზე გამოვიდნენ სამუშაოდ. 250-მდე ადამიანია ოპერაციაში ჩართული. ისინი დასახლებული პუნქტიდან ხანძრის კერამდე ფეხით გადაადგილდებიან. რაც შეეხება ხანძრის გამომწვევ მიზეზებს, როგორც ადგილობრივებმა განაცხადეს, სავარაუდოდ დაუდევრობაა. ვერო დილას გევედი, მის მერე მე იმატა 1000 მეტრაზე გედევიდა კიდე, ქარმა გედეიტანა კი ამ ხალხი დევიჭვითა. წყალი არ არსებობს ადგილზე, არა ბარით ნაფატკით მიწასვა თუ არა მეტი რა და გავჭეხოთ რუბი, გავჭეხეთ კუჩი. წყალი არა ამ ტერიტორიაზე. მიუხედავად რთული რეფისა, შესაბამისი აღჭურვილობით მაშველები ამ წუთშიც აწარმოებენ ხანძრის ქრობას ქედზე და ჩვენ ამ დროისათვის ვეძიებით უკვე და მოვიძიებთ ალტერნატიულ გზებს, რათა ხანძრის კერებამდე შევიყვანოთ სახანძრო სამაშველო ტექნიკა. ადგილობრივებმა ხანძარი გუშინ შეამჩნიეს, დღეს კი მასშტაბი უკვე გაზრდილია. მათივე განცხადებით შავნაბადას ტერიტორიაზე ხანძრის გაჩენის ეს მეორე შემთხვევაა. პირველად ხანძარი 1984 წელს გაჩნდა, როდესაც ტყის საკმაოდ დიდი ტერიტორია განადგურდა. იმისათვის, რომ იგივე არ განმეორდეს, ისინი დროულ რეაგირებას ითხოვენ.